Ordudur. Ეხ დღეს ჩვენი ქვეყნის ისტორიაში არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დღე. დღე, როდესაც ჩვენი მოქალაქეები ვაკეთებთ სწორ არჩევანს, არჩევანი, რომელმაც უნდა შექმნას ჩვენს ქვეყანაში მშვიდობა და შესაბამისად სტაბილური განვითარების შესაძლებლობა. დიახ, მე მივიღე მონაწილეობა არჩევნებში, გავაკეთე ჩემი არჩევანი და ხმა მივეცი, რა თქმა უნდა, მშვიდობიან პოლიტიკის გაგრძელებას ჩვენს ქვეყანაში, სტაბილურ განვითარებას, რაც მთლიანობაში ქმნის ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურად გაძლიერებას და რაც არის ჩვენი შვილების, ჩვენი მომავლის განვითარების მყარი გარანტია.